უფრო ვრცლად ახლა თემაზე არასამთავრობო ორგანიზაცია ბათუმის წევრთან ერთად ვისაუბრებთ პირდაპირ ეთერში ირმა ზოიძე გვერდება საღამომშვიდობის ქალბატონო ირმა მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში ქალბატონო ირმა, როგორც უკვე სიუჟეტიდან ნახეთ, თორინე რიჟვაძისას გაუკვირდა თუ საიდან მქონდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრებს არ მართავდა და მეტიც გვარწმუნებდა იმაში, რომ შეხვედრებს ნამდვილად მართავს. თქვენი პოზიცია, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წევრის და თქვენი შეფასება რა იქნება თორინე რიჟვაძისას ამ კომენტარზე? Ხო, პრინციპში თორინე რიჟვაძისას ამ ხელს შეგვიძლია ვთქვა, ის მისი გამონათქვამი, რომელიც ბოლოს მოვისმინეთ, ხო, როგორც ამბობს, რომ დაღლიყებს ქარავანი მიდის. ანუ ამ ესეთი აშკარა პოზიციის შემდეგ ძნელია კითხვის დასმა, რომ თქვენ საიდან იცით, რომ არ მაქვს კონტაქტი, რან ძალიან ესეთი ამბავია, მე მგონი ცოტა უხერხულიც. როცა ერთი მხრივ ამბობ, რომ შენი საქმე გაქვს და არ გაინტერესებს დანარჩენი საზოგადოების აზრი, ძალიან რთულია მე იმაზე ელაპარაკო, რომ ამ ხალხს მე რაღაცას თქვა ეკონტაქტები და ანგარიშს უწევ. რა შეიძლება ჩვენს გამოცდილებას გეტყვით, რომ აი მახასის შემთხვევა გაიხსენეთ თქვენ, როცა ისაო ოფის მენეჯერები აკეთებენ კვლევასო და ჩვენ შემთხვევაშიც არანაკლები შეფასება გააკეთა, თუ არა უფრო რთული, ცოტა გაუგებარით კი ჩვენ გაიხსენებდით მაგალითად. ხო, აი ჩვენ გვით ჩვენზე თქვა რომ ნარკო რეალიზატორებიო, ძალიან დიდხანს ვიხსენე, ფიქრობდით იმაზე, რას გულისხმობ და რა ნარკოლიზატორები, რასთან დაკავშირებთ ამ და ამ თემას. ანუ რა რას მიაწერა ეს ყველაფერი ჩვენთვის ძალიან რთული გასაგები იყო, თუმცა ის რა აი ეს საჯაროდ გაცხადებული რაც თქვა რომ აი ძაღლიღებს არავანი მიდის, ამის შემდეგ ძნელი მისახვედრი არ არის, როგორი ურთიერთობა აქვს არასამთავრობო ორგანიზაციას. არა მარტო, ანუ ხო, მისი განწყობა, დამოკიდებულება, პოზიცია, როგორ აპირებს, ან როგორ მართავს, აპირებს რა, ვიცით ხო, შედეგებიც გვაქვს მისი მართვის. ანუ რა საკეთებს ჩვენთვის უკვე გასაგებია, სიმართლე გითხრათ, თავის დროზე მე როცა ეს მისი ასეთი პოზიცია და განცხადება მოვისმინე, მაშინ ვთქვი ოფიციალურად და ხმამაღლა განმოცხადდი, რომ ამ პოზიციის ადამიანი საშიშიც კი არის მართველობაში. Ну, фактია, რომ ის გადაწყვეტილებას არიღებს, იქიდან გამომდინარე, თქვა, თან ძალიან საინტერესოა, რომ ვერ ვიტყვით, რომ მას არ აქვს გაცნობიერებული რა მნიშვნელობა აქვს მესამე სექტორს, ან საზოგადოებრივ აზრს, ან რამდენად უნდა გაუწიოს ანგარიში, იმიტომ რომ დასაწყისში როცა ის მოვიდა და თქვენც გაიხსენეთ მისი შეხვედრა პირველ, როცა დაპირება გასცა. მაშინ ის ამბობს, რომ ხო, ეს ამნიშნულოვანია ჩართულობას და ესეთ ტექსტებს, ტერმინებს ხმარობს, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს აღარ არის მნიშვნელოვანი. ანუ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ეს ვერ აცნობიერებს. პირიქით, ის ძალიან კარგად აცნობიერებს რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მალხაზმას თქვა და ვეთანხმები იმაში, რომ ეს ახალისებულია, ეს არ მოდის, თქვა, რეგიონის ხელმძღვანელის მხრიდან, მას ყავს მაგალითები ხელისუფლებიდან არის ეს. ფიქრობ არა, ჩვენ ყოველს ყველაფერს ვიცით, ანუ ის რომ ესეთი პოლიტიკა არის, დისკრედიტაცია გასწიონ, ანუ თან ისე რომ აი მიზესაც არ ეძებენ, ახლა ნარკო რეალიზატორს რო დაგიძახებს, ნუ გასაგებია რომ იმას პასუხისგებლობა არ აქვს საერთოდ და საერთოდ ანუ ყველაფერზე წავა ეს ადამიანი. და თქვენ რას უკავშირებთ ამ ყოველივეს, რა შეიძლება იყოს მიზეზი იმის, რომ თქვენთან კომუნიკაციას გაურბის და შეხვედრებს არ მართავს? ხო, იცით რა, მე კიდე უფრო ჩაურმავდებოდი, სანამ მაგას ვიტყვი რა, მე მინდა გავიხსენო, რომ დასაწყისში ჩვენ შემთხვევაშიც ქონდა რაღაც ცდილობა, რომ დაგვლაპარაკებოდა, განსაკუთრებით როცა აქციას ვაწყობდით, მაშინ ახსოვს, ანუ თქვა და არაფერი აქ ისეთი და სამალი არ არის პირიქით, რომ თითქოს ცდილობა ქონდა, რომ დაგვლაპარაკებოდა, მაგრამ ანუ იმის შემდეგ მახსოვს ისიც, რომ თქვა შერჩევით აპირებდა საუბარს და იცოდა სახელები და გვარები, ვინ არ უნდა ყოფილიყო მასთან მოლაპარაკების მაგიდაზე, ანუ ვისთან არ უნდა ელაპარაკა და ვისთან ელაპარაკა. შეიძლება არის ისეთი ორგანიზაციების არასამთავრობო, ვისთანაც ელაპარაკოს, მე არ ვიცი, ვერ ვიტყვი. იმ ადამიანთა სიაში იყავით, ვისთანაც არ სულდა? კი, ნამდვილად სახელები და გვარები იცოდა, ვისთან პირდაპირ ამ ღიათ ამოდა, რომ აი მაგალითად ირმა ზოიძე, შოთა გურჯაბიძე და ესე და თქვენ მოდით, მაგრამ ისინი არა. ეგეთი ისიც ქონდა. Ну საბოლოო ჯამში აღნიშნა, რომ ანგარიშს არავის აღარ უწევს, მაგრამ მიზეზი რომ ამ თქვენ და მე ასეთ დამოკიდებულებისა, რას უკავშირებთ თქვენ ამას? ძალიან მარტივია ეს ადამიანი, ვერ ვიტყვი რომ დამოუკიდებლად იღებს გადაწყვეტილებას, მაგრამ ფაქტია, რომ ის არის შემსრულებელი, არის კარგი შემსრულებელი და ამ პროცესში, როცა ის ვერტიკალურად ზემოდან იმართება, ქვემოდან, ანუ სინამდვილეში ვისაც უნდა ემსახურებოდეს, იმათი აზრი აღარ აინტერესებს და პირიქით, აი მაქსიმალურად აგრესიულად აგრესიულობით გამოირჩევა და ხავ და დამიძახონო და ჩემი კარი ღიაო ამბობს და
ჩვენ თუმცა იმასაც ამტკიცებდა დღეს, რომ თქვენთან კომუნიკაცია არ უჭირს. რამდენად მართებული არის დღევანდელი გადმოსახედიდან ეს შეფასება მისი მხრიდან, როცა არც ერთი შეხვედრა არ გამართულა თქვენთან დაპირების შემდეგ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ შეხვედრები იყო, მე არ ვესწრებოდი ამ შეხვედრებს, მაგრამ გამოსკულის ხო, რომ თქვენ არის რამდენიმე შეხვედრა, სადაც მე პრინციპულად ჩემთვის არ არის მნიშვნელობა მე და მელაპარაკება თუ სხვები იქნებიან წარმომადგენლები, მთავარია შედეგი, ხო? თავიდან მან სცადა რომ რაღაცა ქონოდა კომუნიკაცია, მე აღმოაჩინა რომ ალბათ აზრი აღარ ქონდა ამაზე, დროს არ დაკარგავდა, მაგრამ ფორმალურ შეხვედრებს შედეგი არ ექნებოდა და ამიტომ გადაწყვიტა რომ საერთოდ უარი ეთქვა ამ ასეთი ფორმატის შეხვედრებზე. თუმცა ნუ არ ვიცი ხა, ნუ ესეც საბოლოო ჯამში ხო აისახება, ანუ ეს რომ ადამიანი თავიდანვე ამბობს რომ ძაღლი იყებს ქარავანი მიდის, ეს განაცხადი უკვე იძლევა საფუძველს იმისთვის რომ ვიფიქროთ რა ტიპის მართველია ეს ადამიანი. რა თქმა უნდა ის არ არის ბოლო იერარქი და მას არ შეიძლება დაწოლოს მიღება, მაგრამ საბოლოო ჯამში ის არის ერთპიროვნულად მართველი რეგიონში, ანუ მის თქმა შესაძლებელია შესაძლებელია. კეთილი ქალბატონო ირმა, ჩვენ ცოტა დრო გვაქვს და დაგემშვიდობოთ. მადლობა რომ პასუხობდით ჩემს კითხვებს. მადლობა თქვენ. მე მაყურებელს შევახსენებ პირდაპირ ეთერში არასამთავრობო ორგანიზაცია ბათუმის წევრი ირმა ზოიძე საუბრობდა.